მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ლუციფერი, მაგალითად დავბრუნდით კვლავ მორიგი ვიდეოთი. მაგალითად დიდი ხანია ვიდეო არ დავინდია, რადგან ხელი მაქვს მოტეხილი და ფაქტიურად ვერ გადავიღებდი ვიდეოს. ხო და მოკლედ ეხლა შემიძლია თამაში ასე თუ ისე რა. ამიტომაც ცოტა ვამოძრავებ, ცოტა რა ვამოძრავებ უკვე თითებს და <laughs> შემიძლია ვითამაშო რა. ნუ მარცხენა ხელი მოვიტეხი, ნუ არ აქვს მნიშვნელობა რა მოკლედ. მოკლედ ხო, ამიტომაც შევძლებ ხოლმე ვიდეოების გადაღებას. მოკლედ დღეს რა შვებით რა მოკლედ. მოკლედ დღეს ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ ვიშოვოთ უფასო რობუქსები რა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, Please Donate-იდანაც შეგიძლიათ ეხლა სადაც ვიმყოფები მე, Please Donate-იდან შეგიძლიათ რა თქმა უნდა იშოვოთ რობუქსები. მე მაგალითად ეხლა მაქვს გამომუშავებული Please Donate-იდან 545 რობუქსი. ბევრი არ არის, მაგრამ კარგია რა. მე ნელა რო ვთამაშობდი, ავაგროვე 545 რობუქსი. ხო, ვისაც გინდათ, რავი, შემოდით და დამიწერეთ ნეიმები და დამიდონატეთ რა. მე ჯერ არ შემიძლია დონატება, მაგრამ მოკლედ დღეს გავათამაშებ, მოდი 100 რობუქს რა. გაგითამაშებთ მოკლედ 100 რობუქს. გათამაშებების წესებს გეტყვით რომელიმე ვიდეოს მონაკვეთში, ამიტომაც დარჩით ვიდეოს ბოლომდე. გასწავლით თუ როგორ ვიშოვოთ უფასო რობუქსები, ორ ვარიანტს გეტყვით, ყველაზე კაი ვარიანტს. ნუ ცოტა დიდი ხანი კი დაგჭირდებათ, მაგრამ იშოვით რა მოკლედ რობუქსებს, ამიტომაც ვიდეოს ბოლომდე დარჩით და გეტყვით მოკლედ გათამაშების წესებს. თუ არ შეასრულებთ წესებს, არ გადმოგეცემათ რობუქსები, ამიტომაც უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. წინასწარ მადლობა და მოკლედ გადავიდეთ ვიდეოზე. მოკლედ დავიწყოთ პირველი ვარიანტით და მოკლედ ეს პირველი ვარიანტი არის Blox World-ი, რა თქმა უნდა. რამოდენიმე რა ორი ვიდეო მაქვს ჩაწერილი Blox World-ზე, რომ ერთმა ასე ნახვა დააგროვა, მეორემ კიდე პირველად რო დავდე, საკმაოდ ბევრი ნახვა დააგროვა, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა, 1100 ნახვა იყო რა მოკლედ. ხო, მოკლედ, ეს არის Blox World-ი. მოკლედ უბრალოდ უნდა ჩაწეროთ Play Store-ში Blox World-ი და გადმოიწერთ ჩვეულებრივად რა, Play Store-იდან ჩვეულებრივად გადმოიწერთ. მოკლედ გადმოწერის შემდეგად აქ უფასო იმებსაც მოგცემთ, რავი, ერთი 500 მაქედან იშოვით ცალკე უფასოდ. გაჩუქებთ ეს რაც და მოკლედ ეხლა გასწავლით თუ მარტივად როგორ ვიშოვოთ უფრო დეტალურად და სწრაფად რობუქსები. ჯერ თავიდან აქ მისიებს რაღაც შეგასრულებინებთ, შეასრულებთ მაგ მისიებს, მოგცემთ მაქედან უფასო რობლინგებს, რობლინგები არის ეს მაღლა, ეხლა მაქვს 2600 რობლინგი. შეგიძლიათ გადახვიდეთ წინა ვიდეოზე და ნახოთ ჩემი ისენი რა. დეტალურად მიდევს მარტო Blox World-ზე, თუ რა და როგორ უნდა გააკეთოთ რა. მოკლედ, აქაც აგიხსნით რა, მოკლედ. შეგიძლიათ ვიდეო დადო Blox World-ზე. აგე, ტელეფონში შეხვალ, მერე YouTube-ს ვიდეო ჩანელს დააწვევი. აი ეხლა მე მაგალითად YouTube-იდან მაქვს გამომშავებული 871 რობლინგი რა მთლიანობაში. ეხლა არ ამიღია, არც არასდროს არ ამიღია, მე მგონი, ხო? ხო, მოკლედ, აი წინა ვიდეომ 1100 ნახვა დააგროვა და გამოვიმუშავე ძალიან კაი რობლინგები რა. ნუ წინა 1100, მე მგონი ავიღე, ხო, ცოტა, ხო, ცოტა ავიღე და მაგიტომ მაქვს ეხლა ამდენი რობლინგი. ხო, აქედან შემიძლია ავიღო რობლინგი, მოდი ჯერ არ ავიღებ. სულ ეხლა 36 რობლინგის რობუქსის გამოტანა შემიძლია რა. ხო, თუ როგორ გამოვიტანოთ რობუქსები, ეგ კი წერია რა, მიდევს მაგის ვიდეო რა. ასევე შეგიძლიათ აი ამ წიგნს მიცეთ. ნუ სპინიანად შეგიძლიათ გამომიმუშაოთ, თუ გაგიმართლათ, რავი, 1000 თუ დააგდეთ, 1000 არის 100 რობუქსი. 1000 100 რობუქსი კი არა და 1000 არის 10 რობუქსი და ჯეკპოტს თუ დააგდებთ, რავი, გამდიდრდებით ალბათ, ხო, 1000 რობუქსები მაინც დაითრევ, თუ არ ვიცი, მოკლედ ჯეკპოტს ამბავი, მოკლედ მაგარ რობუქსებს გათრევინებთ რა. მოკლედ შემდეგ აი წიგნაკი რო არ ლურჯი, მაგას დავაჭერთ და აქედან ეხლა მე მაქვს აი ეს თამაში, რა ქვია, მონოპოლი. მაქვს ესეთი თამაში მონოპოლი, გადმოიწერთ მონოპოლს და ითამაშებთ რა. ხო და აი მე მაგალითად ეხლა გეტყვით რამდენი მაქვს აქედან ნაშოვნი რა. სულ რაღაც ერთი კვირა რაც ეს თამაში მაქვს გადმოწერილი. ნუ არ ვთამაშობ ხოლმე და ამას შეხედეთ ეხლა. თავიდან გადმოიწერთ 90 რობლინგს მოგცემთ 90 რა. 90 წესს, ნუ ერთი რობუქსი არის რა. შემდეგ ხუთ ბოარდზე უნდა გადახვიდეთ, რო გადმოიწერთ თამაში, მიხვდებით რაც არის ბოარდი და რაღაცეები რა, მაპებზე უნდა გადახვიდეთ, უცებ გადახვალთ ხუთ ბოარდზე რა. და მოგცემთ 6 რობუქს სათვალით რა, 668 რობლინგს, ანუ 6 რობუქსი. შემდგომ 11 ბოარდზე უნდა გადავხვიდეთ, ძალიან სწრაფად გადავიდეთ 11 ბოარდზე და მომცა 11 რობუქსი. როგორც ხედავთ, ან 1100 რობუქსი უდრის 11 რობუქს. და ეხლა ძალიან ცოტა მაკლია და გადავალ 18 ბოარდზე და 17 რობუქს მარტო აქედანაც ავიღებ რა. მერე 31-ზე გადავალ, 33-ს მომცემს, მერე 44 რობუქს, მერე 55-ს, მერე 99-ს და მერე 178-ს რა. აქ მოკლედ თუ დაადონატებთ, აქედანაც მოგცემთ რა. მოკლედ ძალიან მაგარი რაღაცაა, მოკლედ. და რავი, ასე ბევრი თამაში შეგიძლიათ გამოიწეროთ და ბევრგან იშოვით რობუქსებს რა. მოკლედ მოდი მოვრჩეთ და გადავიდეთ მესამე კი არა და მეორე ვარიანტზე თუ როგორ ვიშოვოთ მაგიდანაც რობუქსები. მოკლედ გადმოვედით. ეს არის მიკროსკოპი. ანუ Bing-ი. Play Store-იდან ესეც Play Store-დან იწერება, Play Store-ში უბრალოდ ჩაწერთ Bing-ი ან მიკროსკოპი, ან არ რა ვიცი, Bing-ი ჩაწერეთ უბრალოდ და ამოგიდებთ ესეთი ფოტოა რა. ეკრანზე გამოჩნდება. ესეთ ფოტოს გამოიწერთ და შემდეგ როცა შემოხვალთ, აქ დაგერისტრირდებით ჩვეულებრივად შემოხვალთ და აგერ აქ დაბლა რო წერია ეს reward-ი, მაგას დააჭერთ რა. ეხლა მე შესრულებული მაქვს რაღაცეები და დეტალურად ვერ გიხსნით რა. მოკლედ აქ ყოველ დღე მოგცემთ იმებს რა, ანუ ყოველ დღე უბრალოდ ყოველ დღე უნდა შეხვიდეთ რა და უნდა აიღოთ ეს უფასო საჩუქრები რა, უფასოდ გაძლებთ საჩუქრებს რა, აქ შეგიძლია დასერჩო უბრალოდ და აქედანაც მოგცემთ 100, ნუ კარგად ქოინებს რა. ერთ 300-მდე ქოინს მოგცემთ. ეს რეა თუ ეარნი ვერ გავიგე რა უნდა ვქნა მანდ. აქ უფასოებს გაძლევთ და ყოველ დღე შემომდივარ ახლა მე. აი ეს ავიღე, აქ 50 მომცა თუ 70 აღარ მახსოვს. და ეხლა ორ დღეში მომცემს 100 იმას რა, coins. მაქამდე 900 მაძლევს, აქ იქ 50 და გიჟივით რა მოკლედ. ეხლა მაქვს 2160 2139 coin-ი. ეს დაუძახოთ, მოკლედ. ეხლა როგორ უნდა, ანუ როცა ავაგროვებთ ამ coin-ებს, როგორ უნდა გამოვიტანოთ ეს რობუქსები რა. მოკლედ, ეხლა სად გადავდივართ რა? აქ ხო არის ესენი? See more-ს დავაწვებით. გვერდზე გავუწევთ see more-ს და აგერ აქ ჩამოთვლილია რა, საიდანაც გინდათ, რავი. აქ რაღაცეებია და აქედან შეგიძლიათ რავი გაიტანოთ თუ თამაშობთ ან თუ რა რაც არის თუ იცით, აქედან შეგიძლიათ რამე გაიტანოთ, არ ვიცი მე ესენი. მე მარტო ვიცი Roblox-ი. დავაჭიროთ Roblox. და აქ რა ეხლა რა ხდება რა? მოკლედ აქ მიზანი არის, მინიმალური არის 400 რობუქსი. საშუალო 800 რობუქსი და 1000 მაქსიმუმი რა. 400 რობუქსი გამოვიტან მე მე მაგალითად რა. მოკლედ ხო და 400 რობუქსი რო გამოვიტანო აქ წერია, ეხლა ხო მაქვს ამდენი coin-ი და 6750 coin-ი მჭირდება რომ რო გამოვიტანო ეს 400 რობუქსი რა, ეგრევე დამიჩნდება ზუსტად აკაუნტზე რა ეს 400 რობუქსი. და რავი, 800 რობუქსზე 13,000-ია და 1000-ზე არის 16,250 coin. 1000 რობუქსი. კაი, მოკლედ ესეც ასე, ესეც ეს იყო, მოკლედ უბრალოდ ყოველ დღე უნდა შემოხვიდეთ და აიღებთ ამ coin-ებს რა. ცოტა დიდი ხანი დაგჭირდებათ, მაგრამ არა უშავს. ხო და მოკლედ ესეც თქვენი უფასო რობუქსები. მოკლედ ეხლა კი დრო დადგა რომ ნუ აქედანაც იშოვეთ უფასო რობუქსებს ამ ვიდეოდან, ამიტომაც დაალაიქეთ და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. მოკლედ გათამაშების წესების დრო მოვიდა რომ ვთქვათ და ამით დავასრულოთ ეს ვიდეო. მოკლედ შენ ხო. პირველ რიგში წესები არის, რა თქმა უნდა, უნდა დავალაიქოთ ეს ვიდეო. უნდა გამოვიწეროთ არხი, ჩემი არხი რა თქმა უნდა და გავააქტიუროთ ზარის ღილაკი. მოკლედ 400 გამოწერს როცა მივუახლოვდებით და თუ მოიხოდა ეს ვიდეო, კომენტარები თუ დაიწერა გიჟივით და საკმაოდ თუ მოიხოდება ეს ვიდეო, მოკლედ გაგითამაშებთ 100 რობუქს. ხო და ვინც მოიგებს, მოკლედ გამარჯვებული სახით ამოვლინდება. სპინს დავატრიალებ ან რამეს ვიზავ, კომენტარებში ჩავწერ თქვენს სახელებს ან რაღაცას ვიზავ და ან სპინს დავატრიალებ, ვინც ამოვა, ის გაიმარჯვებს და მას გადაურიცხავ 100 რობუქს. ამიტომაც მოკლედ დაწერეთ კომენტარებში თქვენი იუზერნეიმები და ხო, დაწერეთ იუზერნეიმები და ვინც აღმოხვალთ, მოკლედ იმას მივცემ 100 რობუქს. ამიტომაც წარვამატებები ყველას რენდომის სახით ამოირჩევა, მე არ ამოვარჩევ, ანუ რენდომის სახით ამოირჩევა ყველა რა. ხო, მოხოდეთ, რა ვიცი, ეს ვიდეო, გადაუზიარეთ მეგობრებსაც აუცილებლად. და რავი. ამით დავასრულოთ ეს ვიდეო. მე იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, თუ მოგეწონათ აუცილებლად დალაიქეთ. დამაჯერეთ არხი, გააქტიურეთ სასროლ კი და მოკლედ შევხვდებით ჩვენ მომავალ ვიდეოში, თუ რამე კითხვები გაგიჩნდებათ, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში. დავაი, წავედი.